უსინათლო და ხელჯოხეებით უზრუნველყოფის პროგრამა გულისხმობს მხედველობის პრობლემების მქონე ბავშვების მხარდაჭერას უსინათლო და თეთრი ხელჯოხებით მათი დამოუკიდებელი ცხოვრების ხელშეწყობის მიზნით. უსინათლოთა ხელჯოხებით უზრუნველყოფის პროგრამით სარგებლობა შეუძლია ბავშვს, რომელსაც აქვს შესაბამისი დიაგნოზი. არის უსინათლო ან მხედველობა დაქვეითებული. პროგრამაში ჩასართავად საჭიროა განცხადება დაწეროთ თქვენს მუნიციპალიტეტში მდებარე მეურვეობო მზრუნველობის სააგენტოში და წარადგინოთ შემდეგი დოკუმენტები: ბავშვის დაბადების მოწყობის ასლი, მშობლის ან ბავშვის კანონიერი წარმომადგენლის პირადობის მოწყობის ასლი, ბავშვის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის სტატუსი, ფორმა 50-4, სამედიცინო ფორმა 100, სადაც მითითებულია შესაბამისი დიაგნოზი და თეთრი ხელჯოხის საჭიროება. პროგრამა მოიცავს თეთრი ხელჯოხის ინდივიდუალურ მორგებას, რეკომენდაციებს და ტრენინგებს მის გამოყენებასთან დაკავშირებით და ტექნიკური მომსახურეობის გაწევას. თქვენს რეგიონში არსებული უსინათლოთა ხელჯოხების უზრუნველყოფის პროგრამის შესახებ ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ ბავშვთა დახმარების ცხელ ხაზზე 111. ეწვიეთ ვებგვერდს შეაღე.გ ან მიმართეთ ადგილობრივ მუნიციპალიტეტს. გისურვებთ წარმატებას!